Vă ჩვენი შემდეგი სტუმარი არჩილ ჩიქოვანი ბათუმის მერობის კანდიდატი ბატონო არჩილ საღამომშვიდობისა მადლობა რომ პასუხობთ ქრონიკის შეკითხვებს. Მოგესალმებით საღამომშვიდობის დინო მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბატონო არჩილ რამდენად იგრძნობა თქვენს რეგიონში პოლიტიკური დაძაბულობა? ეს იქნება ჩემი პირველი შეკითხვა. აი პირველ ტურში საკმაოდ დაახლოებული იყო თქვენი და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატების პროცენტული მაჩვენებლები. Როგორ აპირებთ იმ ამომრჩევლისთვის ბრძოლას, რომელიც არ მივიდა 2 ოქტომბრის არჩევნებზე, ან მივიდა და ხმა სხვა ოპოზიციურ კანდიდატს მისცა? Diahrino, samzuharut, pirul turši, ver, șeudzeli, tagusrulebina, titmartodobis, arčevnebi, batumši, tumsaga, meure turis, cien, cien, guaks, kamutskadebuli, mobilizeba, mačoris, im adamianebis, vinc verdava interese, da, ver, miu, conet, pirul turši, ak, bunebrivia, iko, obiecturi, mizezebi, amiz gama pirobebeli, ta, bunebrivia, cieni, Hedvebi, samo malo hedvebi, i se programul hedvebi, mokala keptan, čueni, urter da mok ide bule bada, mati čartulobis nacili, bunevrevia, pazile vsi mis sašuale basta, imecro, čuen, mi vihevt, absolutul hardače raz, metadre, rodesat se ureta stramne cel sa prezidentu Arčevnevze, practicul ati givem ocemulobidan, me ure turši, čuen, gava urmaget, ჩვენი მხარდაჭერა და ახლაც იგივე მოლოდინი გვაქვს. ბათუმის მერობის კანდიდატებისთვის რეალურად კი არის მეორე ტური, მაგრამ პირველი ტურის შედეგად საკრებულოში ძალები თითქმის არის თანაბრად გადანაწილებული. Რამდენად სერიოზული გამოწვევა იქნება თქვენთვის ბათუმის ასეთი საკრებულო, რომლის გადაწყვეტილებებზე სერიოზულად არის პრინციპში დამოკიდებული მერის სრულფასოვნად მუშაობა? Რამდენად ხართ მზად, რომ ითანამშრომლოთ ოპოზიციასთან? Pirul rând, da, aghinișnos, politicul subiect, șoris, cartul lui Osneba, texmeti mandatari, sarmodgenili, pe dați metiari, sarsebul moțemul obașit, un sahag, etah, mebitro, ozdat hotmeti candidati dan, cuen bune brivia, argoax, rulul umbraule suba, magram, calac batumis municipalitate, celor de ani, garnitare, bis gegma, da, cuveni hedwebi, congratulii proiecte, bide programe, bi romesat, nacili, gahorcele, bau, că dați rebuli guax, nacili, samo malo, danose, buli guax, da, iscom. Concretul proiecte, bine, omestă, ce mi-au mușat, este sicneba, ce ni calaki satuis, calaki europului, momauli satuis, da, cvane, calaki statusi satuis, a sebe, ce ni turistului potențiali sa maglebi satuis, ali nișunelovani proiecte, bine, da, dar cum ne bi ce mi-au liat, kva, rom ne bismieri configurații sa sacrebuloși, am sacit heps, e kneba, hardacera, vina idan, dar cum ne bi liat, ce ni tana calaki lebi, romelta arcevanic, am configurații tihna, carmod genili, sacrebuloși, aris arcevani, batumis ganuitare bi satuis, da, ბუნებრივია ყველა პოლიტიკური სუბიექტი და ყველა პოლიტიკური ძალა, რომელსაც ქვეყნის და ამ შემთხვევაში ბათუმის განვითარება უნდა მიდრეკილი იქნება იქეთკენ, რომ სიახლეებს და სასიამოვნო სიახლეებს დაუჭიროს ხალი ერთი კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტი, ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ხალხის ოპოზიცია რეალურად ის იმ რეჟიმში მუშაობდა წლების განმავლობაში და ბუნებრივია მოლოდინი არ გვაქვს, რომ რაიმე სასიკეთო ძვრები იქნება მათ. დიახ, ბატონო არჩილ, საკრებულოს გადაწყვეტილებაზეა სწორედ ამოკიდებული, თუნდაც გუშინ დაანონსებული პროექტის განხორციელება, აი ამაზეც მიდავისაუბროთ, ბათუმი ავარიული სახლების გარეშე, ხო ასე ქვია ამ პროექტს. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტი, მინდა რომ გითხრათ და აქვე კითხავთ კიდევ რა გამოწვევები არსებობს ბათუმში ქალაქის გავითარების კუთხით, კერძოდ როგორ იქნება თქვენი მიდგომა მაგალითად უკანონო მშენებლობების მიმართ და ან თქვათ მიშენებების მიმართ? Pirul rând, ეს კონკრეტული პროექტი, რომელიც როლის განხორციელებასაც გეგმავთ და ეს პროგრამათ იქნება ასახული და ბუნებრივია დაგვჭირდება აქ საკრებულოს მხარდაჭერა, ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი ქალაქისათვის, ვინაიდან ბოლო 10 წლეულობის მთავარი გამოწვევა არის ის ავარიული სახლები და შეუსაფარი შეუსაბამო საცხოვრისი პირობები ჩვენი თანამოქალაქეებისათვის. კონკრეტული კვლევები, კონკრეტული ექსპერტიზის დასკვნები იქნება გაკეთებული, შეჯამებულია მთელი რიგი ესე რომ ვთქვათ გარემოებები, რის შემდგომასაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა, რომ აჭარის მთავრობასთან ერთად ბუნებრივია ქალაქის მუნიციპალიტეტი განახორციელებს ამ პროგრამას, რომელსაც ეყოლება 1400-ზე მეტი ოჯახი ბენეფიციარად. პირველ ეტაპისთვის 630 ოჯახი იქნება მოკლედ დაკმაყოფილებული და მათთვის აშენდება უსაფრთხო გარემო და საცხოვრისი. ამის კონკრეტული წინაპირობა არსებობდა, ჩვენ მივიღეთ წელს გადაწყვეტილება ეგრეთ წოდებული შანხაის დასახლებასთან მიმართება.
Soret sa transporto politica, deci cu ani sa transporto sisteme B. Pirdapir mașii are sloguri recreații, snațil ta naseve, ecologia stan, imitro patumi are pirveli kalaki, boloirtici izgam malubași, amakivaru, ce smirga horcele buli. Proiecte bi, da concretuli na siahle bi, amimartule bi, tiho, novațiuri, ce nicio ecnis mașta bi, da ce nor pirveli kalaki, robosat, ca să electroautobuse bi, amadul, ce un ormuci erteulit, gava ahlet, ce ni autoparki, ta trei zgomare ubi, ori mesamedi, sulat adaptire buli, ta tanamedrovi tipis, am ane transporti. Haus kalakshi, romelic momodeno tsrebis gamalobashi bunebrivia. Tulitro unda savsebit sheitsvalos da 51 erteuli srulat adaptirebuli evropuli tipis autobusi eqoleba. Chvens kalaks amavdroulat chven aktivurat mushaobt shuknishnebis sistemebshi tsulebis shetanaze amavdroulat velo bilikebis generalul gegmas vamushavebt da bunebrivia im tsvane da rekreatsiuli sirtsebis moqoba romelic Kalak Batums, განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ამ მწვანე დერეფნის პროექტი, რომელიც აღმოსავლეთ ევროპაში არის პირველი გარემოზე დაფუძნებული გადაწყვეტილება და ჩვენ ვიქნებით პირველი ქალაქი, სადაც აღნიშნული ტიპის პროექტი განხორციელდება. Ეკოლოგიური თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ Kalak Batumis ცენტრალურ ნაწილთან ძალიან ახლოს მდებარე ნაგავსაყრელი, რომელიც 60-იანი წლებიდან ფუნქციონირებს ღია ტიპი და რომელიც პირდაპირ გეტყვით საფრთხის შემცველი არის დღეის მდგომარეობით და მდგომარეობით ჩვენი ქალაქისათვის, მიმდინარე წლის ბოლოსათვის ჩვენ გეგმავთ აღნიშნული ნაგავსაყრელის დახურვას, დალუქვას, იქ გაწმენდითი სამუშაოები ჩატარდება და აღნიშნული ტერიტორია გამოყენებული იქნება რეკრეაციისთვის, ხოლო სოფელ ცესკლაურში, ხობულეთის მუნიციპალიტეტში უკვე აშენებული არის თანამედროვე ტიპის ნაგავსაყრელი, ყარი ნარჩენების მართვის შესაბამისი პუნქტი, რომელიც მოემსახურება არამარტო ბათუმს, არამედ თელაჭარას. გასაგებია და სანამ დაგემშვიდობებით, მინდა კითხოთ ბათუმში დღეს გამართულ აქციაზე, თქვენ დღეს ბრიფინგი გამართეთ და თქვით, რომ ოპოზიცია დესტაბილიზაციას აპირებს ამ აქციაზე. Რა ინფორმაცია გქონდათ ამის შესახებ? Bunebrivia, opoziția, da, is adamianebi, vins konkretulat midrekili arian ro polarizeba shemoitano politikur velze, kuchis aktsiebit da svadasva tipis areulobebit tsiloben daaziano saarchevno procesi, isini konkretuli fabrikatsiebit, fake newsebis gavtselebit, moskindvebit da ase shemdeg, tsiloben ro is konkretuli saarchevno neba, romelic unda gamokhatos shveno batumelebma ამით რამენაირი ზეგავლენა იქონიონ, დღეს ვიხილეთ აქცია, ეს არის სულ აჭარის მასშტაბით მათი მხარდაჭერა, ჩვენ რაც იქ ვიხილეთ და რეალურად ესეც გვაძლევს იმის საფუძველს, რომ მეორე ტურში ჩვენ
აუცილებლად გავიმარჯვეთ, გავიმარჯვეთ ღირსეულად, როგორც ბათუმსა და ხელვაჩაურში, ასევე ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც დარჩენილია მეორე ტურები. გასაგებია დიდი მადლობა, რომ პასუხობდეთ ქრონიკის შეკითხვებს. ბათუმში მერობის კანდიდატი არჩილ ჩიქოვანი იყო ჩვენი სტუმარი. Da, batum și